ამ ტესტის დახმარებით ერთ წუთში გაიგებ, ვინ ხარ, როგორი ადამიანი ხარ. წარმოიდგინეთ, რომ ხუთი საქმე ერთდროულად გაქვთ გასაკეთებელი. რომლით დაიწყებთ? პირველი, დააწყნარებთ ატირებულ ბავშვს. მეორე, ჩამოხსნით სარეცხს, რადგან გაწვიმდა. მესამე, დაკეტავთ ონკანს, ნიჟარა უკვე სავსეა და სადაცაა წყალი გადმოვა. მეოთხე, გააღებთ კარს, რომელზეც ამ დროს აკაკუნებენ. მეხუთე, უპასუხებთ ტელეფონს, რომელიც გამალებით რეგს. ხუთ წამს გაძლევთ ასარჩევად, შემდეგ კი შედეგებს გაგაცნობთ. შედეგების გაგებამდე გამოიწერეთ ჩვენი არხი, რომ არ გამოტოვო მსგავსი ტიპის უამრავი ტესტი. მაშ ასე. პირველი, მთავარი ღირებულება თქვენს ცხოვრებაში ოჯახია. თქვენ ხართ ან იქნებოდით მზრუნველი მშობელი. მეორე, ამ ეტაპისათვის თქვენს ცხოვრებაში მთავარი ადგილი სიყვარულსა და ინტიმურ ურთიერთობებს უჭირავს. მთლიანად მინდობილი ხართ საყვარელ ადამიანს, რომლისგანაც უსხავ ენერგიას იღებთ. მესამე, თქვენი ძირითადი საზრუნავი ფინანსური შემოსავალი და მატერიალური კეთილდღეობაა. თავდაჯერებულად მიიწევთ ფინანსური წარმატებისაკენ. მეოთხე, ყველაზე მნიშვნელოვანი თქვენთვის მეგობრებია. ეს არის სწორედ ის, რაც თქვენ ძალებს გაძლევთ. ახლობელი ადამიანების გარემოცვაში ყველაფერს მარტივად ახერხებთ. მეხუთე, ნამდვილი კარიერისტი ხართ. სამსახურს უმთავრესი როლი აქვს თქვენს ცხოვრებაში. დიდი ალბათობით დიდ პროფესიულ ზრდას მიაღწევთ. არ დაგავიწყდეთ კომენტარებში დამიწეროთ თქვენი შედეგები.